სანამ სახელმწიფო ხელსაყრელი პილიზის რამდენიმე კაცმა ვიშოვით ფული და გადავიღეთ კინო. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად სარეალი ფილმი. ქართულ კინოს დღეს ბევრი აკრიტიკებს. დარე იუმორის, გაცეთილი თემების და თუ ბევრი სხვა მიზეზის გამო. ლაპარაკობენ რაღაც კომერციაზე, რაღაცა მარკეტინგზე. არ ეკადრება ქართულ კინოს. არსებობს კარგი და ცუდი თემები. არსებობს კარგი და ცუდი ფილმები. საკმაოდ დიდი სიცარიელე ხდება, როდესაც შემოქმედებით დაწყებით საუბარს. მართლა არავის ახსოვს ჩემი პატრონი უნდა უცხოს ინდივიდუალური. ქართული კინო როგორია ის დღეს, რა პრობლემები აქვს მას? ეს ძალიან ზოგადად დღევანდელი თემი ფირფი. ბატონმა გიორგი გო დაიშოს და შეეცადოს გადაიღოს ეს ფირფი როგორც ფიროსმანია. ვერ გადაიღებს რა დღევანდელ პირობებში. ორშაბათს 22 საათზე ეკა ხობერიას აუდიტორია.